სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. მორწმუნე ადამიანი უნდა გრძნობდეს, რომ ის რითაც ამ სამყაროში ცხოვრობს, რასაც ხედავს და რასაც თავისი ყოფიერების, თავისი არსების ზედაპირზე განიცდის, ეს ყველაფერი წარმავალი და დროებითია. ამას რა თქმა უნდა ხას იმიტომ უსვამთ, რომ ხშირად და უმეტეს შემთხვევაში სწორედ ეს წარმავალი და დროებითი ხდება უმთავრესი ადამიანის ცხოვრებაში. ეს თითქოს და ბანალური ჭეშმარიტებაა, რომ ესეა ყველანი მინა გარდავიცვალოთ, მიწას მივებაროთ, ნებისმიერი რამ, რაც კი აქ თქვათ არის, ეს ყველაფერი დროებითია, წარმავალია, არ შეიძლება ჩვენი გული დაუთმოთ ამას. ეს მორწმუნემ ეს ყველაფერი იცის. მორწმუნეში გულისხმობ ადამიანს, რომელმაც ქრისტეს ღმერთობა ირწმუნა და გარკვეული შეხება აქვს ეკლესიასთან. ეს იარება მონათლულია, ანუ მადლის მოქმედების ქვეშ არის. მე არ გულისხმობ იმ ადამიანებს, რომლებიც ეკლესიის გარეთ არიან და რაღაც ისჯერა. არა, მე გულისხმობ კონკრეტულად ქრისტიანებს. და მიუხედავად ამისა, ჩვენ ვიცით ძალიან კარგად, რომ ეს ბანალური ჭეშმარიტება ჩვენს ყოფიერებაში, ჩვენს ყოველდღიურობაში უბრალოდ არ მუშაობს. ჩვენ მეტად განვიცდით მიწიერს, მეტად გვტკივა მიწიერი, მეტად მივესწრაფით მიწიერისაკენ, მეტად გვიყვარს მიწიერი საგნები და ასე შემდეგ. ჩვენი გული აშკარად სავსეა ამ ყოველივეთი. ხანდახან იმ დონეზეა სავსე, რომ იქ აღარჩება ადგილი ქრისტესი. და ამას თავი დავანებოთ, ადამიანს კიდევ აქვს უცნაური რამ. რა თქმა უნდა, უცნაური არ არის, ჩვენ ვიცით ეს საიდანაც მოდის, ეს პირდაპირ მემკვიდრეობა ადამიანისა, რომელსაც თავი უკვე ღმერთი ეგონა და განმრჩევი კეთილისა და ბოროტისა, ანუ სიმართლის საზომი საკუთარ თავში რომ მქონდა, ესე ფიქრობდა ადამი უკვე. და ამიტომაც აქედან იბადება ზუსტად ეს სიამაყე, ამ პარტავნება, სხვის მსაჯულად მყოფობის პოზიცია თორე, რომელიც ხვის მსაჯული ჩვენა ვართ, საკუთარი თავის საჯულის ვერა ვართ. და როცა ადამიანი ამ ყველაფერს საკუთარ თავში ხედავს, ამას ემატება მისი გონიერება, თავისუფლება, რაღაცა ნიჭები, ღირებულებები, ღირსებები, ადამიანი ხო ცხოველი არ არის მარტო. და ადამიანს აქვს ეს ყველაფერი. ადამიანს მერე უჩნდება რა გარკვეული სიქადული, რომ ეს ვარ და დიდებულების განცდა საკუთარი თავისა და ეს მდგომარეობა ადამიანს ხელს უშლის და იმიტომ რომ ამას ხედავს, ამას განიცდის და ეს ყველაფერი მას ხელს უშლის იყოს მორწმუნე. ხოლო ნამდვილი მორწმუნე როგორია? ნამდვილი მორწმუნე რეალისტია. იმან იცის, რომ ამ ქვეყნიური ყველაფერი ან წარმავალია და თუ რამე წარმავალი არ არის, მისი დამსახურება არ არის. ღმერთისგან მონიჭებულია, რომელიც შეიძლება წაერთვას, თუ ადამიანი ღმერთს უარყოფს. სიცოცხლის ჩათვლითაც. იმიტომ რომ ჯოჯოხეთის სიცოცხლე არ არის. ჯოჯოხეთი ეს არის ყოფიერება, არსებობა სიცოცხლის გარეშე. იმიტომ რომ სიცოცხლე მხოლოდ ღმერთია. მე ვარ სიცოცხლე. ესე იგი ჯოჯოხეთი არ არის სიცოცხლე. აბა ჯოჯოხეთში არსებობა რა არის? არსებობა სიცოცხლის გარეშე. საშინელება უკვე სიტყვათა წყობა, არსებობა სიცოცხლის გარეშე უკვე სიტყვათა წყობა უნდა აფიქრებდეს ადამიანს, რომ ეს რაღაცა ცუდი რამ არის. ასე რომ ჩვენ თუ ქრისტიანები ვართ, ეს ყველაფერი კარგად უნდა გავიაზროთ ხოლმე პერიოდულად, იმიტომ რომ ვივიწყებთ, უნდა გვახსოვდეს, უნდა შევახსენებდეთ საკუთარ თავს. და თუ რაიმე გვაქვს, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველაფერი ღვთისგან გვაქვს. პავლე მოციქულის სიტყვები ხო გვახსოვს, რა გაქვს, რაც არ მიგიღია, ხოლო თუ მიგიღია, როგორ გაიქადნი, რომ ეს რაღაცა გაქვს და გონია, რომ შენი დამსახურება. ეს კორინთელთა მიმართ ეპისტოლეში ნახეთ, როგორ საუბრობს პირველი ეპისტოლე კორინთელთა მიმართ, როგორ საუბრობს პავლე მოციქული. ყოვლითურთ გამდიდრდით მასში, ღმერთში. ჩვენი სიმდიდრე ღმერთში მყოფობაა.
ყოველგვარი სიტყვით, ცოდნით, რატომ? ვინაიდან ქრისტეს მოწმობა გამტკიცდა თქვენში. ეს ხო ცნობილი პავლე მოციქულის ეს აღმოჩენა, მოდი ესე ვთქვათ, ხო ცოტა რაც უცნაურად შეიძლება ჟღერდეს ეს სიტყვები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მან თქვა ეს დიდებულად საოცრად, თუმცა რა თქმა უნდა ეს სახარებაშივე აქვს, როცა უფალი ამბობს, რომ მე შემოვალ და თქვენში დამკვიდრდები, მამასთან და სული წმინდასთან ერთად, უბრალოდ პავლე მოციქული უბრალოდ თეოლოგიურ საღვთისმეტყველო ფორმულირებას აძლევს ამას და მისტიკაში, ანუ საიდუმლოებაში გადაყავს ღმერთსა და ადამიანის შორის საიდუმლო კავშირში, როცა ამბობს, რომ ის საიდუმლოება, რომელიც განეცხადა კაცობრიობას ღმერთის ადამიანად მოსვლის მერე, ის საიდუმლოება განმეცხადა მეც და იმ საიდუმლოებას გიხმოვანებთ ახლა ქრისტე თქვენში. გახსოვთ ეს პავლე მოციქულის სიტყვები, პავლე მოციქულისათვის წარმოუდგენელია, რომ ქრისტე არ იყოს ჩვენში და მაშინ ჩვენ ქრისტიანები არა ვართ. პავლე მოციქული არის ის ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ მე კი აღარ ცოცხლობ, არამედ ჩემში ცოცხლობს იესო ქრისტე. პავლე მოციქული ეს ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ მე ქრისტეს წყლულებს ვატარებ ჩემში, ანუ ეს არის ადამიანი, რომელიც ცეცხლივით ანთია, იმიტომ რომ მასში ქრისტე ცხოვრობს. ამიტომ ხშირად ნახავთ ჩვენ პავლე მოციქულთან სწორედ ამგვარ ფორმულირებას. პავლე მოციქულის ღვთისმეტყველება, როგორც ყველა მოციქულისა, უაღრესად ქრისტოცენტრულია და ასეთი უნდა იყოს ქრისტიანის აზროვნება, ასეთი უნდა იყოს. ის მაგალითს გვაძლევს ჩვენ. და ის სწორედ ამიტომ ამბობს, რომ ჩვენ ვართ მდიდარნი, დიახ, ყოველგვარი სიტყვით, ცოდნით, ანუ აქ რას ნიშნავს სიტყვა და ცოდნა, რას ნიშნავს? ანუ პავლე მოციქული გვეუბნება, რომ ჩვენ გონიერი არსებანი ვართ, გონიერ არსებას აქვს სიტყვა და ცოდნა და ეს გონიერება ეს არის სავსე, იმიტომ რომ ყოვლითურთ გამდიდრდითო გვეუბნება, სავსე ვართ ჩვენ ამითი, რატომ? იმიტომ რომ ჩვენში ქრისტეს მოწმობაა. ანუ რას ნიშნავს ქრისტეს მოწმობა ჩვენში? ჩვენ გვგზნობთ და განვიცდით ჩვენში რომ ღმერთია. აი ამას ნიშნავს ეს. და მე აღარ უნდა გაგვიკვირდეს სვიმონახალი ღვთისმეტყველის სიტყვები, რომ ის ვინც ვერ გძნობს თავის თავში ღმერთს, ის ქრისტიანი არ არის. ხოლო ის ვინც გძნობს თავის თავში ღმერთს და ქრისტეს ერთგულებით არ ცხოვრობს, ცნაურია ხო, გძნობს, მე ღმერთი მყავს გულში. მაგრამ არ ცხოვრობს ქრისტეს ერთგულებით, ქრისტეს ცნებებით. არ არის მასავით მშვიდი, თავდაბალი, გულმოწყალე და ასე შემდეგ. არ გავს ქრისტეს მოყვასთან ურთიერთობაში ვლინდება ხო ეს გულმოწყალება, სიმშვიდე ყველა. ესეთი ადამიანი ხიბლის მდგომარეობაში, ამას გულში ქრისტე არ აყავს. ხო და მოკლედ პავლე მოციქული ესე ამბობს, რომ ეს ნიშნავს, რომ ჩვენში მოწმობა, ქრისტეს მოწმობა გამტკიცებულია ჩვენში. ის ხანდახან ჩვენ მადლობა ღმერთს, ჩვენს გულს ღმერთია შენახები და ხან გვეხება ღმერთი და ხანდახან ის ხანდახან შეხებები რომ არსებობს, ან თუნდაც ცხოვრებაში ერთხელ ის არის мотиваცია და სტიმული, რომ ეკლესიაში ცხოვრობდეთ, მაზიარებლები ვიყოთ, რწმენა გქონდეს, მაგრამ პავლე მოციქული ამით არ კმაყოფილდება. მოწმობა უნდა გამტკიცდეს ჩვენში, ის მუდმივი უნდა გახდეს. ამას ქვია მოუკლებელი ლოცვითი მდგომარეობა, რომელიც იწვევს ესე იგი მუდმივ სიხარულს ჩვენში, მარადის გიხარობდეთ პავლე მოციქული რო ამბობს. ანუ ღმერთთან ყოფობის მდგომარეობა ადამიანს უნდა გქონდეს სულ თუ ის ქრისტიანია. მესმის რომ ეს არის მწვერვალი, მაგრამ ჩვენ აქ იმიტომ ვართ რომ ამ მწვერვალისკენ ვისწრაფო და იმის იქითაც უნდა ვისწრაფოთ, უნდა ღმერთის შვილები გავხდეთ. ასე რომ ეს პავლე მოციქული მიმართავს კორინთელებს, რომლებსაც სხვათა შორის ბევრ რამეში აკრიტიკებს. იგივე პავლე მოციქული გაკიცხავს. ანუ ისინი ჩვეულებრივი ადამიანები არიან კორინთელები. ამე განსაკუთრებული სამრევლო კი არ არის. ჩვეულებრივია. კიდევ მეორე ძიმეცოდვების გამოც რომ გაკიცხავს მათ საკმაოდ მკაცრადაც. აი მათზე საუბრობს. ესე იგი პავლე მოციქული ჩვენც ამას გვეუბნება და ჩვენც უნდა ჩავფიქრდეთ თუ როგორები უნდა ვიყოთ სინამდვილეში და სამწუხაროდ როგორები ვართ. კვლავ აგზელებს პავლე მოციქული. ასე რომ არ გაკლიათ არავითარი ნიჭი, არავით თქვას, რომ იცი მე აი მაგალითად როგორ შეიძლება თქვას, რომ მე აბა საჩემილია დღეს ერის ადამიანი ვარ 21 საუკუნეა, საჩემილია ეხლა მე. პავლე მოციქული ასე არ ფიქრობს. ის გვეუბნება არ გაკლიათ არავითარი ნიჭი და მოელით
ჩვენი უფლის იესო ქრისტეს გამოცხადებას მოელით, ანუ ეს მოლოდინის მდგომარეობაში გაქვს. შეიძლება მთლიანად ეს მოწმობა ბოლომდე სრულად შენში გამტკიცებული ჯერ არ არის, მაგრამ მოლოდინის მდგომარეობა არის, უფლის შეხება თუ სულ ყოველთვის არის ადამიანი ამაზეც არ ჩერდება, კიდევ უფრო მეც მოელის, ანუ არ არის ზღვარი, არ არის ბოლო კედელი, რომლის იქითაც ღმერთთან ურთიერთობა არ პროგრესირებდეს, მეტი არ შეიძლებოდეს. გესმით, აი ეს მდგომარეობა. და ეს მოლოდინი ნიშნავს ქრისტესთან განსაკუთრებულ შეხვედრას, რომელიც მოხდება მეორედ მოსვლის ჟამს, მოხდება გარდაცვალებისას თუ ქრისტიანულად გარდავიცვლებით და რა თქმა უნდა ის ხდება ყოველთვის, როცა ჩვენს გულს უფალი ეხება. ამიტომ პავლე მოციქული ესე ამბობს: მოელით ჩვენი უფლის იესო ქრისტეს გამოცხადებას, ვინც განგამტკიცებთ ბოლომდე. აი ეს თვითონ ეს სიტყვები, რომ ნიჭი არ გაკლიათ და ამ ნიჭში წარმოაჩენს უპირატესს, რომ ეს არის მოლოდინი უფალთან შეხვედრისა, რომელმაც უნდა განგვამტკიცოს ბოლომდე, სადამდე ბოლომდე, ღვთისმშვილობამდე, ქრისტეს მსგავსებამდე. ეს როგორც პავლე მოციქული გვეუბნება თავად, რომ ქრისტეს უნდა მივემსგავსოთ. და აქ ამავე დროს თლად დიდ შეხვედრაზე საუბრობს, რათა უმწიკლოონი ვიყოთ ჩვენი უფლის იესო ქრისტეს დღეს, ანუ საშნელ სამსჯავროზე. ოღონდ ეს აღარ იქნება საშნელი, პავლე მოციქული ამ სიტყვას არც იყენებს საშნელი სამსჯავრო, არამედ ამბობს იესო ქრისტეს დღე, ანუ შეხვედრა მასთან, აი ბოლოს, როდესაც ყდეთით ავდგებით და ვიყოთ უნდა უმწიკლონი, ანუ ჩვენში ღმერთი უნდა გიებდეს, ჩვენ უნდა გავდეთ თავად მას იესო ქრისტეს. მაგრამ შეგაგონებთ ძმანო, ჩვენი უფლის იესო ქრისტეს სახელით, რომ ყველას ხო, ეხლა რა პირობები წინ უძღვის ამას. ეს კარგია ეს ყველაფერი, ესეთები უნდა ვიყოთ. ეხლა პავლე მოციქული გვეუბნება, რომ ამ ესეთები რო ვიყოთ, რა პირობები ან აპირობა უნიშნულოვანესი. და გვაგონებს. შეგაგონებთ ძმანო, ჩვენი უფლის იესო ქრისტეს სახელით, რომ ყველას ერთი გქონდეთ სათქმელი და ნუ იქნება თქვენ შორის განხეთქილება, არამედ გაერთიანდით ერთი გონებით, ერთი აზრით. ეს ადამიანური პიროვნულობის და ადამიანური უნიკალურობის ნიველირება კი არ ხდება ამითი, არამედ ერთობა მთავარში. ეს ერთობა რა არის? ერთი სათქმელი, რომ ჩვენ ღვთისმშვილები ვართ, რომ ქრისტე განკაცებული ღმერთია, რომ ჩვენ შორის განხეთქილება არ იყოს, იმიტომ რომ განხეთქილება ეკლესიაში ეს არის კატასტროფა. ამაზე კიპრიანე კართაგენელი ამბობს, რომ განხეთქილების ცოდვა იმდანაც ძიმია, რომ ადამიანი რომ მე მოწამეობრივათაც აღესრულოს, ესეც კი არ შველის. და ეს ეფუძნება პავლე მოციქულის სიტყვებს. გაიხსენეთ, ჩემი ხორციც რომ მივცეთ დასაწველად, დასაჯიჯგნად, ანუ თავი რომ გავწირო, თუ სიყვარული არ მაქვს, არაფერი ვარ. და განხეთქილების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი არის უსიყვარულობა. უსიყვარულობა ქრისტესი, როცა მის სხეულს, ესე იგი, ანაწილებ და რა თქმა უნდა, უსიყვარულობა ადამიანისა, რომლებსაც შენ გაემიჯნები. შენი რაღაცა ფანტაზიების და აზრების გამო, რაც ემართებოდათ ეკლესიის ისტორიაში გადავხედათ, სულ ეს არის. და აი, ამიტომ ამბობს, რომ ეს ერთი სათქმელი ნიშნავს ერთ აღსარებლობას, რასაც ჩვენ აი ვამბობთ, რომ წამს ერთი ღმერთი მამა ყოვლის ამყრობელი და ასე შემდეგ. ერთ აღსარებლობას ჩვენ შორის არ უნდა იყოს განხეთქილება, გავერთიანდეთ უნდა ერთი გონებათ, ერთი აზრით. ეს რა გონება და რა აზრია ეს? როგორ შეიძლება ჩვენ ყველას ერთი აზრი და ერთი გონება გქონდეს? ეს არის გონება ქრისტესი, ჩვენ გონება ქრისტესი გვაქვს. ჩვენ ზრახვიდეთ უნდა იმას, რასაც ქრისტეს ზრახავს, ანუ შინაგანი მდგომარეობა უნდა გქონდეს ისეთი, როგორც ქრისტეს ჰქონდა. გესმით რა შეასაქმე? ჩვენში ქრისტე უნდა ცხოვრობდეს და ჩვენში რო ცხოვრობდეს ის და ჩვენი მისი გონება და მისი ზრახვები გავითავისოთ, ეს უნდა იყოს ჩვენი პიროვნული თავისუფალი არჩევანი. და ამისათვის უნდა მთლიანად ვიღვაწოთ. იმიტომ რომ ჩვენი ბუნება ამ ჩვენ პიროვნულ არჩევანს, ჩვენი დაცემული ბუნება არ ემორჩილება. თავისთავად თუ ძალას არ დავანტავთ, ამიტომაც სასუფეველი ცათა იიძულების. მაგრამ ეს ყველაფერი რომ ამ ყველაფერს რომ მივახციოთ, თეოლოგიური, ინტელექტუალური, ფილოსოფიური განათლება, რაღაცა განსაკუთრებული გონება
კი არ არის მთავარი, ეს საჭიროა, ცუდი კი არ არის, რაც ჩამოვთვალე, მაგრამ ეს არ არის მთავარი. და ამიტომ პავლე მოციქული ამბობს, მაგრამ არა სიბრძნის სიტყვით, ეს გაერთიანება, ეს ერთობის სიმტკიცე, ამ ერთობის სიმტკიცის გარანტია რა არის? და როგორ უნდა მოხდეს ეს ერთობა? ერთი, ესე იგი, გონებით, ერთი აზრით და განხეთქილება რო არ იყოს, ხო? რა არის ეს? არა სიბრძნის სიტყვით. აბარითი და იქვე ამბობს, არა სიბრძნის სიტყვით, რათა არ გაუქმდეს ქრისტეს ჯვარი. ვინაიდან ჯვრის სიტყვა სისულელია წარწმენელთათვის, ხოლო ჩვენებრ ხსნილთათვის ძალა ღვთისა. ჯვარი რას ნიშნავს? ესე იგი, ყველაფერი ამ ჩვენი ერთიანობის და ჩვენი სიბრძნის საფუძველი არის ჯვარცმული ღმერთი. ღმერთი მოვიდა ადამიანად. ღვთისმშობელმა ჩვეულებრივ ადამიანმა გააჩინა და ვინც გააჩინა პიროვნულად იყო გალაქტიკების შემოქმედი. ამიტომაც არის ხო ხშირად გითხოვს ღვთისმშობლის დაუჯდომელში ფილოსოფოსთა სულელად გამომაჩინებელი. ფილოსოფოსები, ანუ ფილოსოფოსი ვინ არის? ადამიანი, რომელიც თავისი ინტელექტით ცდილობს ჭეშმარიტება იპოვოს და მთელ ცხოვრებას უძღვნის, ფიქრობს, აზროვნებს, დისპუტებში შედის, წერს და ასე შემდეგ იკვლევს. ამ დროს პატარა გოგონამ სადღაც პროვინციაში გააჩინა ჭეშმარიტება. შენ ხო ფიქრობ, იმან გააჩინა ჭეშმარიტება. გესმით რა შეას? აი ეს გააჩინა ჭეშმარიტება, რომელიც ჩვენ ვერ მივიღეთ და მოვკალით ჯვარცმაცვით და აი ეს ჯვარცმა გახდა ჩვენი ხსნის საფუძველი და ეს იმდენად ალოგიკური და დამაბნეველია. აი ესეთი მოაზროვნე გონებისათვის. რომ ესე იგი ამიტომ ამბობს, ეს ჯვრის სიტყვა სისულელიაო, ვისთვის, ვინც წარწმენდილია, ვინც დაღუპულია, რატოა დაღუპული, დაკარგული? იმიტომ რომ გონია, რომ პატარა ტვინში თავში მოთასვებული პატარა კომპიუტერით შეძლებს სამყაროს საიდუმლოების ამოხსნას, როცა თავად ეს ტვინი ამ სამყაროს ნაწილია და ვერ შეძლებს თავისთავად ცხადად. მაგრამ ჩვენებ ხსნილთათვის, თუ ჩვენ გადარჩენილები ვართ, მაშინ ის ძალაა ღვთისა. ეს ყველაფერი, აი ღვთის ძალა, ანუ ამ ყველაფერში ღვთის ძალმოსილებას ხედავ. პატარა გოგონა ჭეშმარიტებას აჩენს. ჭეშმარიტება ვერ მივიღეთ, ესეც საინტერესოა, რატომ არ უნდა მივიღო, მე ხო ჭეშმარიტებას ვეძებ. მე ჭეშმარიტებას შევიძულე და მოვკალი. და ჭეშმარიტება რომ მოვკალი, ჭეშმარიტება იმის გამო რომ მოვკალი, თითქოს ბმაშია. ამის გამო მე გადამარჩინა აბსურდია თითქოს. მაგრამ აი ამაში ქრისტიანები ხედავენ ღვთის ძალას. და ეს ხო ლოგიკურად არ შეიმეცნება, ამას ხო სხვა რაღაცა ჭირდება და აი ამაზე საუბრობს პავლე მოციქული. ამიტომაც მეო თქვენ გელაპარაკებით სიბრძნის სიტყვით კი არა. აი ამ საიდუმლოებით, რომელსაც ღვთის განკაცება და მისი ჯვარცმა ქვია. მე რეკითხვას ვსვამ, სად არის ბრძენი? სად არის წიგნობარი? ან ამ საუკუნის, ანუ ამ სოფლის მაძიებელი, მეცნიერები ვთქვათ, რომლებიც მატერიას იკვლევენ, დროსა და სივრცეს იკვლევენ და ამბობენ, რომ ღმერთი არ არის. უბრალოდ სრული სისულელია ასეთი მსჯელობა, იმიტომ რომ ღმერთმა შექმნა მატერიას, დროს და სივრცე და ბუნებრივია, რომ მატერიაში და დროსა და სივრცეში ღმერთს ვერ იპოვი. თავისთავად ისე როგორც მაგალითად დიასახლისი რო საჭმელს გაამზადებს დიდ ქვაბში, იმ ქვაბში დიასახლის ვერ იპოვი. გესმით? ვერ იპოვი. შეუძლებელია. რო ეძებო, აბა სად არის დიასახლისი? ამ მატერიაში ღმერთს ვერ იპოვი. და ამიტომ თითქოს ირონია ჩანს პავლე მოციქული, სად არის ბრძენი, სად არის წიგნობარი, ან ამ საუკუნის მაძიებელი, განა სისულელად არ აქცია ღმერთმა სიბრძნე ამ ქვეყნიური, ხო, აი მით რასაც წეღან გელაპარაკებოდით, მოვიდა და ჯვარს ეცვა. განა რადგან ღვთის სიბრძნეში, რომ ვერ შეიცნო ღმერთი ქვეყანამ, ანუ ღმერთი ხო სიბრძნეა და ღმერთის სიბრძნის, ღვთაებრივი სიბრძნის მოქმედება ამ სოფელმა თავისი სიბრძნით ვერ დაინახა. ანუ ჩემი სიბრძნით ვერ დავინახე ღმერთის სიბრძნე, რომელიც ამ ქვეყანაში მოქმედებს. ამიტომ ღმერთმა ინება, რადგან ვერ დავინახე, სისულელის ქადაგებით ეხსნა მორწმუნენი. ანუ მე რო ვერ დავინახე ღმერთი, როგორც პავლე მოციქული ამბობს, ამ სამყაროში ღმერთის კვალი ჩანს და არა ღმერთი და რო ვერ დავინახე ღმერთი და რო ვერ მივედი ღმერთის შემეცნებამდე, ღმერთმა სისულელის ქადაგებით. ანუ ისეთი რამე გააკეთა, რომ თავის აბსურდულობით მიმიზიდა, რაო, ღმერთი ადამიანად მოვიდაო,
რაო ღმერთი ჯვარს ეცვაო, რაო ღმერთმა თავისი ჯვარცმით მე ჯვარმცმელი გადამარჩინაო, გესმით, მიიზიდა ჩემი გონება ამით. და ისე მიიზიდა, რომ პირველი გახსოვთ, ხო, ავაზაკი გაოგნდა, რომ თავის ტრებისთვის როგორ ლოცულობდა და იოტისოდენა უსიყვარულო, არათუ სიბრაზე და მრისხანება, უსიყვარულობის ჩრდილიც კი არ იყო ქრისტეში თავისი ჯვარცმლების მიმართ. და აი მან მიახვედრა, ამან განაცდევინა, რომ ის გვერდზე კროკოდებოდა ის დაუძლურებული, ნახევრად გარდაცვლილი უკვე იყო ღმერთი. ეს ხო აბსურდია ლოგიკურად, მაგრამ აი ესე მოხდა. და ჩვენ ეს რო გწამს, იმიტომ ვდგავართ აქ. ვინაიდან იუდეველებიც სასწაულს ითხოვენ, ვინ არის იუდეველი? იმ ტიპის მორწმუნე, რომელიც ღმერთში ხედავს ღონიერ არსებას მხოლოდ, ამიტომ სულ სასწაულს ეძებს. აბა ძალმოსილება, აბა დამეხმარე, აბა ჩემთან იყავი, აბა მოკლედ და სულ ეს განცდა აქ. ამიტომ იუდეველია ყველა ის, ვინც ღმერთში მხოლოდ ღონიერ არსებას ხედავს, რომლისაგანაც მხოლოდ ამ ქვეყნიურ დახმარებას ელოდება და ამბობს იუდეველები სასწაულს მოითხოვენ, ბერძენები ეძებენ სიბრძნეს. ანუ ეს იმ ტიპის მორწმუნეა, რომელიც მხოლოდ თეოლოგიური, ინტელექტუალური კვლევით, ფილოსოფიური სისტემების შექმნით უნდა რომ მივიდეს ღმერთის აღიარებამდე. პავლე მოციქული კიდე ამბობს, ჩვენ კი არც ერთი ვართ და არც მეორე. აბა ვინა ვართ? ჩვენ კი ჯვარცმულ ქრისტეს ვქადაგებთ და ჯვარცმული ქრისტე ღონიერი ღმერთის მაძიებლებისათვის, იუდეველთათვის და ესეთი რელიგიები ბევრია, რომელთა დოქტრინაში ღონიერი ღმერთის იდეაა, ასეთებისათვის და მათ შორის სამწუხაროდ ეკლესიის წიაღშიც არიან ასეთები, რომლებიც თითქოს ნომინალურად ქრისტიანები, მაგრამ სხვა რელიგიის მსოფლმხედველობას ატარებენ, ასეთი ადამიანებისათვის ჯვარცმული ქრისტე, რომელსაც ჩვენ ვქადაგებთ, საცდურია, იმიტომ რომ ეჩვენებათ, რომ ღმერთის სუსტი გამოვიდა. და ბერძენთათვის, რომლებიც ესე იგი ინტელექტუალურად ცდილობენ წვდომას ღმერთისადმი, სისულელე გამოვიდა. ხოლო რომლებიც არიან ხმობილნი, ანუ მოწოდებული, ვის გულსაც ღმერთი შეეხო, ანუ ასეთები ჯვარცმულ ქრისტე რა არის ჩვენთვის ასეთებისთვის? ქრისტე არის ღვთის ძალა და სიბრძნე. ქრისტე არის ღვთის ძალა და სიბრძნე. ესე იგი ჩვენ ჯვარცმულ ღმერთში ხედავთ ძალას და სიბრძნეს. ისინი ხედავენ სისუსტეს და სისულელეს, ხოლო ქრისტიანები ხედავთ ძალას და სიბრძნეს. აი ეს განსხვავება. ამრიგად, არც ერთი ხორციელი არ იქადოდეს ღვთის წინაშე, ჩვენ ვართ ქრისტე იესოში, იმიტომ რომ ღმერთის მიერ ესე მოხდა, რომ ჩვენ ქრისტე იესოში, ანუ ქრისტეს შემოსილები ვართ, რომელიც ანუ იესო ქრისტე იქცა ჩვენთვის ღვთის სიბრძნეთ, სიმართლეთ, განწმენდად, გამოსყიდვად, ანუ ყველაფერი არის კანკაცებული ღმერთი იესო ქრისტე ჩვენთვის. ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანი სავსე უნდა იყოს ქრისტეთი, როგორც შიგნიდან, ისე გარდაიხდი სიმონ ახალი ღვთისმეტყველი ამბობს, რომ ესე იგი შენ ჩემ შიგნითაც ახარ და ჩემს გარეთაც ახარ და ოღონ მე არ ვიცი ეს როგორ ხდება და სიმონ ახალი ღვთისმეტყველს საოცარი გამონათქვამები აქვს, რომელიც აბსოლუტურად მის პირად გამოცდილებას ეფუძნება და ეკლესიამ რო ეს ადამიანი წმინდანად შერასხამით დაადასტურა, რომ მის პირადი გამოცდილება არის სანდო, განსაცვიფრებელი და აი ამას ადამიანი რომ მიხვდება, ოღონ მიხვდება არა ინტელექტუალურად, არამედ მთელი არსებით, თავის მისტიკური სიღრმით რომ ამას მიხვდება, რომ ქრისტეთია, ანუ განკაცებული ღმერთით ვარ, გარეშ მოცული და ასევე შიგნითაც ჩვენშია და ჩვენ ამას უნდა გზნობდეთ, განვიცდიდეთ, ჩვენ ამ მიმართულებით უნდა ვიდოდეთ, რომ ეს ჩვენი პირადი გამოცდილება გახდეს. ხო, გესმით, აი მაშინ ხდება ადამიანი ქრისტიანი, იმიტომ რომ ასეთი ადამიანი კონცენტრირებულია მთლიანად იესო ქრისტეზე და რასაც არ უნდა აკეთებდეს, ყველაფერში ის ცდილობს უფლის დიდებას, იმიტომ რომ მის გარეშე სუნთქვაც კი აღარ სურს. ეს არის ჩვენი მიზანი, ჩვენ აქეთკენ უნდა ვისწრაფოდეთ, თუ ჩვენ გვინდა ქრისტიანები ვიყოთ. თუ ჩვენ ამას არ გავაკეთებთ, ეშმაკი არის ძალიან მზაკვარი და ძალიან ძლიერიც ისეთი ადამიანებისათვის, რომელთათვისაც ქრისტე არ არის ცხოვრების საზრისი და მიზანი, ერთადერთი. თუ ერთადერთი მიზანი არ არის ქრისტე, ეშმაკი მაშინ ჩვენთვის ძლიერი ხდება. და ის
მოთმინებით, ძალიან დიდი მოთმინებით ელოდება ჩვენი ცხოვრების იმ წამებს, როცა შეიძლება მან ფეხი დაგვიდოს, გააცლუნოს, მოგვატყვილოს და თუ ერთხელ ჩაგითრია, მეორეთას მოახერხებს, მერე კიდევ და შეიძლება საერთოდ წაგიყვანოს ეკლესიიდან და რწმენას კი წაგართვას. ასეთები ძალიან ხშირად ხდება და ძალიან ბევრი ხდება და არა მარტო ერის ადამიანებში, არამედ ღვთისმსახურებშიც კი. ამისგან დაზღვეული არავინ არ არის და ამას ადასტურებს სხვათასორის მსოფლიო ეკლესიის ისტორიას. ამიტომ ვიყოთ ძალიან ფრთხილად, ვაცნობიერებდეთ რა არის ჩვენი ცხოვრების საზრისი და თავდაბლურად, ანუ ქრისტეს დარი სათნოებით მიუყვებოდეთ ამ გზას. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს და სიყვარული ღვთისა და მამის და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.